ალექსანდრე ყაზბერჯის სახლ-მუზეუმი, რომელიც 1934 წელს სტეფანწმინდაში ტიციან ტაბიძემ დააარსა, სასწრაფო და კაპიტალურ შეკეთებას საჭიროებს. მიუხედავად იმისა, რომ სტეფანწმინდის ისტორიულ მუზეუმს, როგორც მას დღეს უწოდებენ, დამთვალიერებელი არაკლია ავარიული შენობის რესტავრაცია აქამდე მაინც ვერ მოხერხდა. მეცხრე არხის სტეფანწმინდის ბიურომ დღეს მუზეუმში გამოფენილი უძველესი ქრისტიანული ხელოვნების ნიმუშები დაათვალიერა და ტურისტებსაც დაესაუბრა. სტეფანწმინდის ისტორიული მუზეუმი რესტავრაციას საჭიროებს. შენობაში ექსპონატების დაცვისთვის საჭირო პირობები არ არის. საჭიროებს გათბობა, აქ მოგეხსენებათ დიდი ყინვებია და ტემპერატურის ცვალებადობა ექსპონატებს ძალიან აზიანებს და საჭიროა მუდმივი ტემპერატურა იყოს, აი ტემპერატურის ესეთი ცვალებადობა ცუდად მოქმედებს. მოგეხსენებათ აქ გვაქვს მნიშვნელოვანი ექსპონატები, ხევისბერის დროშა, ბეთლემის გამოქვაბულის კარი და უფრო მეტად მოვლა საჭიროებს ეს ექსპონატები. მუზეუმი ალექსანდრე ყაზბეგის მამისეულ სახლშია განთავსებული. იგი 1935 წელს ტიციან ტაბიძემ დააარსა და თავდაპირველად მხოლოდ მწერლის სახლ-მუზეუმი იყო. მიმართულება 2008 წელს შეეცვალა და ისტორიული მუზეუმი გახდა. პირველ სართულზე განთავსებული გვაქვს ისტორია, ეთნოგრაფია და ალპინიზმი, ხოლო მეორე სართულზე ამოვიტანეთ ალექსანდრე ყაზბეგის განყოფილება. ამან დიდი როლი ითამაშა უცხოელი ტურისტების მოზიდვის კუთხით. სტეფანწმინდის ისტორიული მუზეუმი ქრისტიანული ხელოვნების ნიმუშების ფოტოასლების გამოფენას მასპინძლობს. ქართველი დამთვალიერებლები კი კვლავ მუზეუმის რესტავრაციის აუცილებლობაზე საუბრობენ. შენობა შესაძლებელი ყოფილიყოს ამ შიგნით არსებული ნივთებისა და მოხევების განძის. ქრისტიანული ხელოვნების ნიმუშების ფოტოასლების გამოფენა საქართველოს საპატრიარქოს ინიციატივით იმართება. ექსპონატები სტეფანწმინდის შემდეგ საქართველოს სხვა ქალაქებშიც გამოიფინება.